ჩემო კარგებო და ჩემო საყვარელებო, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენთან სტუდიაში გახლავთ გვანცა კენჭოშვილი და პეტრე ბრეგვაძე. შევეგებოთ დაშით შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობა, მოგესალმებით. როგორც იქ. მე არ გეკითხებით, რომელი ბრძანდებით გვანცა და რომელი პეტრე. აი ესეთი გუმანით ხვდები ამას ყველაფერს. კითხე მაინც რო გაარკვიოს დიას რო. აა ძალიან კარგი. ჩვენთან პირველად ბრძანდებით, ხო? ის წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ მობრძანდით. შეავსებდით ანკეტას აუცილებლად. კი, წასვით. კარგად? თვითონ. კარგად უნდა შეავსო. რომელი ჟიურის წევრის იმედი გაქვთ? დიახ. ლალი ვიცოლასი და მახო ბიძიასი. გაიგე? იმერეთიდან ბრძანდები? ეგ მახო ჭიათურიდან. ჭიათურიდან ყოფილარ მახო. აი, შემართებით, აბა წარმატებოდი გავამხნევთ. ვაიმე, ჯერ ერთი რო ამბობდა თავის სახელს დაგვარს და ახლა ორი რომ. აქ უწერია გვანცას, რომ ჩვენი მახოსი იმედი გვაქვს, თუმცა მინდა ავღნიშნო, სიცილი ყველას ხვდება. ძალიან კარგია. არის ხერხი ჯობია ღონესა თუ კობა გეიცინებსაო. პეტრე ამბობს. კობა წერია. სოფლიო ისტორიის ფრონტში. რა? წამყვანს რა თუ მოსყიდვაო ესე იგი, ანუ არ უნდა. და რო გეხმარებათ ხოლმე, რო იცინის ხოლმე და ჩვენც რო გეცინება მერე. მართალი. ეგ არის მოსყიდვა ჩათვალეთ. დედა რა კარგები ხარ. ზურა სიცილზე იმდენჯერ გაგვეცინა. მართლა. ბევრი რამე შემიძლია. ანუ ზურაზე უნდა იმუშაოთ ეხლა. მაგრამ აი ეს მოსყიდვა არ გჭირდებათ, ისეც რო ხმარები. კი ბატონო. ესე იგი ინგლისური და ჭიათურული ვიციო. გვანცამ. ჭიათურული. ჭიათურული რამდენად კარგად იცი, მაგას მახო დაგვანახებს. პეტრე მოგებული ბული მოხმარდება კაცობას და ადამიანობას. კაცობას, შენ გენაცვალე. ჯიგრობას. აბა მე ძალიან კარგი. ჩემო კარგებო. თქვენ თუ შესავალი არ გნებავთ, ჩვენ შეგვიძლია დავიწყოთ. აბა მახო. მახო შენთან ვარ. მე მაინც შევისახით გეტყვით იმას, რომ ცოტა ხმამაღლა ისაუბრეთ. კი ბატონო. კი. მოემზადო ჟიური. თამაში გახლავთ 50 ლარზე, თამაშობს გვანცა და პეტრე 1 2 და 3. გამარჯობა. ჩვენ ჭიათურიდან ვართ. მახო. აბა გადახედე ჟიურის, არ არიან დახატულები. დედა თვალი არ ეცეთ, კობა რა კარგი არის დედა. კარგი იყო. დედა თვალი არ ეცეთ. არა. 50 ლარი მოიგეთ. კარგი დასაწყისია ჩემ ამზემ. კარგია, ამიტომ მე მინდა გითხრათ, რომ გააგრძელოთ. შევეცდებით. ძალიან კარგი. არა, წვერი თამაში. აბა, დაალაგეთ სახე. სახე დაალაგეთ. აბა, თამაში გახლავთ 100 ლარზე. ძიმეთ არის მალხაზა. თამაში გახლავთ 100 ლარზე. 1 2 და 3. დედა თვალი არ ეცეთ, კობა რა კარგი არის და ინახე. ესე. აი კობა. კარგი იყო. კარგი იყო, ჩემო კარგი. ძალიან თამაშობს, აი ძალიან კარგად. კობა რა კარგი ხარ დეინახე? 100 ლარი მოიგეთ. კარგად მიდიხარ ძალიან. იგი რო ვიცი ახლა ჭიათურული კარგად რო ვიცი. გამეცინა და მომკა. კი ბატონო, მეც გამეცინა. 100 ლარი მოიგეთ. უცბად, როგორ უცბად. თამაში გახლავთ ეხლა წესი. ვაგრძელებთ თუ არა? კი, ვაგრძელებთ. მოემზადო ჟიური, თამაში გახლავთ 200 ლარზე, 1 2 და 3. ისე, ქალბატონო ლალი ბიცოლა. თქვენ ჭიათურელი ხო არავინ გყავდათ? აბა ასეთი ლამაზი საიდან ხართ? ისე დიასაბიძია, თქვენც რა კარგი ხართ. ლალი ბიცოლაში ხო არაფერი ბრძანდებით თქვენე? ვიკავები. არა, თან ახლა პაუზა გააკეთეს. და არ გააგრძელეს. რატო ოღონდ დაიწყო მსხვერპლი. რა თქმა უნდა, აბა. ჩანაფიქრში ქონდა და. ისე ხალხია მომბრძანებული. აშკარა. ლალი ბიცოლა, აი. აი ლალი ბიცოლა და მალხაზი ბიძია. აშკარად ბიჭიერი ხალხია მოგებული, რომლებიც მე ვფიქრობ 1000 ლარზე არიან. მე ვფიქრობ. ხო თამაში. არავინ არ რას ვყედ, რას ლაპარაკობ? კობა ბიძია შენ არ გეძახია, ხო? აბა, ჩემო კარგებო. გეძახიან, მე ბიძია, მე არ გეძახიან. შვილიშვილებ ბაბუას უკრავს. აი. შემოკარგებო, მე უნდა გკითხოთ, აგრძელებთ ხო? ეხა რა თამაში არის 400 ლარი. აა 400-ზეა უკვე. აბა. აბა. აგრძელებთ? მოვემზადოთ. კი, ვაგრძელებთ. თანხმობა მჭირდება ორივეს. ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ, კი. ძალიან კარგი. მოემზადეთ. თამაში გახლავთ 400 ლარზე. 1 2 და 3. ნათესავმა მირჩია დუეტი გააკეთეო. სახლში რა ვარც ქემივედი. დუეტის რეცეპტი არ მქონა და იდეალი ჩავაჯინე. ძლივოს არ აღმოაჩინე ცხრუ კვეთი. აცხადებს ჭიათურელი ამერიგო ვესპუჩი. მართლა მონავა არა მათ ხელში. აცხადებს ჭიათურელი მონა ლიზა. ჭიათურელმა მკითხავმა მკითხავობის გარეშეც ქეიცის რაცხაო ხერიც ხარ. ახლა კი ფრაზები, რომლებსაც ჟიურის წევრი ბიჭები ვერასოდეს იტყვიან. უკაცრავად თქვენ რომელ შამპუნს ხმარობთ? აუ, ამ ქერტმა ხო დამტანჯა. უკაცრავად დაბალზე არ შემჭრათ რა თუ შეიძლება. გონია დიასა გულში იცინის. ხმარის. არა, მაგი ამირანზე არის გულში რომ ღეროდა. ხო და მერე მაგათზე არის ნათქვამი, ამირან გულში მღეროდა და დიასა ქეიცინოდაო. ახლა კი რჩევები ჟიურის. კობაბიძია, თქვენ სველი მანქანით სახლიდან არ გახვიდეთ ხოლმე. რა სველი მანქანით? კარგი იყო! 400 ლარი ოღონდ რატო? არა ეს არა, დამთავრება და მერე გაიცინე. უკვე გაგვეცინა და რა გვაქვს? იმას ვეუბნები. 400 ლარი მოიგეთ. ოღონდ ნახეთ რა უნდა გითხრათ. წაგებული ქონდათ. თქვენ წაგებული ქონდათ აშკარად. ანუ 10 წამი დაგიმატეთ. ლალიმ დააჭირა 10 წამი. ანუ ახლა უკვე ვეღარც ამ დროს ეხლა დროსაც აღარ დაგიმატებენ, ვეღარ დაგიმატებენ. არ გვანერვიულოთ ხო? ხო. არ დამარცხდეთ. იცი რა? მე მგონი აღარ გააგრძელოთ, რაღაცა ისე ხართ უკვე რომ ვატყობ რომ ჯობია რომ შეწყვიტოთ 400 ლარი წაიღოთ და შემდეგში მოდით უფრო მაგრად რა, კარგები ხარ და იმ კარგა დაიწყეთ უბრალოდ ეხლა 400 ლარზე ძალიან გაიწელა. ლალის რო არ დაეჭირა წაგებული ქონდა შუა. კი ბატონო. ამებში უკვე დროში ლალიმ დაეხმარა. 10 წამი აჩუქა. კი ბატონო. ხო და იქნებ შემდეგისთვის შემოვინახოთ. მე მინდა გითხრათ ერთი რამ. ნახეთ. ჟიურიმ თავისი აზრი გითხრათ, მე ჩემსაც გეტყვით. გაჯერება ჯობია. შეიძლება კარგად მომზადებული ხართ, მაგრამ ჯერ ერთი ხმადაბლა საუბრობ. და დაგიძახეთ კიდევაც, რომ ცოტა ხმა საუწიო. არ მინდა რომ წააგოთ. ჭიათურული კილოც დასახრეცია. პირველად მობზანდით. არ წააგოთ. გაითვალისწინეთ. აქ თავიღებთ. შევწყვეტ თავ. კი არ გაძალეთ რა. კარგი გადაწყვეტილება. მაგრამ არ დამარცხეთ. დამიჯერეთ. არ მინდა. რომ დამარცხდეთ. ისე მოხავთ მომზადებული. გვაჩუქეთ ორი ხუმრობა. კარგით. მოდი ამას დაგეთავამთავრებთ. კარგი და. აი, იქ მოინტერესებს. ხო, კობაბიძია, თქვენ სველი მანქანით არასდროს არ გახვიდეთ გარეთ. რა სველი მანქანით? აბა, თმა იმას არა აქვს. ისე თქვენ იცოდეთ ჭიათურებს ჩვენი ჰიმნი რო გვაქვს. გაზაფხულმა ფრთა გაშალა, მევიდა, გაიხედა, გამეიხედა და წევიდა. კარგი, დარჩენ შემდეგ. კი ბატონო, დიდი მადლობა. რომ არ გააგრძელეთ. უღრმესი მადლობა მომბრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ მოხარეთ, კარგები ხართ. კარგები ხართ, მოდით აუცილებლად. კარგია რომ მადლობა. მადლობა თქვენ. გილოცავთ მოგებას. მადლობა. ძალიან კარგი, გაიხარეთ. მადლობა მომბრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ძალიან კარგი პროექტია გააცინე და მოიგე. დღეს ჩვენ მოვიგეთ 400 ლარი და ყველას ვურჩევდი, რომ მოვიდეს, ითამაშოს და მოიგოს. დიდი მადლობა ლალი ბიცოლას 10 წამის დამატებისთვის. მართლაც ძალიან კარგი გამოცდილება იყო და აუცილებლად გამეორდება ჩვენი დუეტი.